65 წლის ქალბატონი გულის არეში, სიმძიმის შეგრძნებითა და დაბრუხვებით, სიმაღლეზე ასვლის დროს. ჰქონდა გონების დაკარგვის ეპიზოდებიც, რა დარღვევები ვლინდება ერთოკარდიოგრამაზე და რომელი ფიზიკური სიმპტომები უნდა ვეძიოთ. როგორც ხედავთ, აკურის ერთმის სინუსურია, ვინაიდან ყოველი კივარას კომპლექსის წინ რეგისტრირდება ერთმანეთის გავსი დადებითი უნიფორმული პეკბილები მეორე განხრაში. და კივარას კომპლექსები ჩანს, რომ არის გაფართოებული. აქ მათი ხანგრძლივობა 3.5 პატარა კვადრატ შეესაბამება, ანუ 140 მილიწამს. გუნგედის მარცხნა განხრებში მოჩანს კივარას კომპლექსის M პატერნი. პირველი პატარა ერკბილი, შედარებით გამოხატული S-ი და მეორე დიდი ერკბილი. ანალოგიური პატერნებია AVL-სა და მესამე განხრაში. ტეკბილების ინვერსია პირველ, AVL და გუნგერდის VM-6 განხრებში. ანუ ერთოკარდიოგრამაზე არის ფისის კონის, მარცხენა ფეხის ბლოკადის ერთოკარდიოგრაფიული ნიშნები. ერთოკარდიოგრამის შემდგომი ინტერპრეტაცია შეუძლებელია. როდესაც პაციენტს აქვს სტენოკარდიული ხასიათის ტკივილი, დაბრუხვების ეპიზოდები და სინკოპის შედევები ფიზიკური დატვირთვის დროს, ჩვენ პირველ რიგში ყოველთვის ფიქრობთ გამოხატულ აორტულ სტენოზზე და სწორედ ეს პათოლოგია აღმოაჩნდა ამ პაციენტსაც. კლინიკური გამოკვლევის დროს ყურადღება მიიქცია შენელებულმა მცირე პულსმა, არტერიულმა ცნებამ, რომელიც იყო 180-ზე და გულის სასულის სირიოდემა გადიდება. მოისმინებოდა ხმამაღალი სისტოლური შუილი კერდის ცვლის მარჯვენა კიდესთან ზედა ნაწილში და ეს შუილი ვრცელდებოდა ორივე საძირი არტერიაზე. დიაგნოზი დადასტურდა ექოკარდიოგრაფიული გამოკვლევის გზით. თანაც აორტული ტრანსარკულოვანი გრადიენტი შეადგენდა დაახლოებით 100 მმ ერთ წყლის სვეტისა. მოცემულ სურათზე ცენტრში მიხედავთ აორტოს სარკველს, აორტა მოცილებულია, მარჯვენა გვირგვინოვანი არტერიის ჭრილს, აქეთ მარცხენა გვირგვინოვანი არტერიისას და ფილტვის არტერიის ფეროს განაკვეთს. როგორც გახსოვთ, სუბუქი სტენოზის დროს აორტის სარკვლის არე აღემატება 1.5 კვადრატულ სანტიმეტრს და გრადიენტი ნაკლებია ვერცისკლის სვეტის 25 მმ-ზე. საშუალო სტენოზის დროს ეს არე შეესაბამება 1.5 კვადრატულ სანტიმეტრს და გრადიენტი უტოლდება 25-40. ძიმე სტენოზის დროს არე უკვე ნაკლებია 1 კვადრატულ სანტიმეტრზე და გრადიენტი აღემატება 40. ხოლო კრიტიკული სტენოზისას, როგორც ამ პაციენტში, ეს არე ნაკლებია 6 კვადრატულ სანტიმეტრზე და გრადიენტი აღემატება 70. ამ პაციენტის ტრანსარკლოვანი გრადიენტი იყო ვერცისკლის სვეტის 100 მმ ტოლი. იმისათვის, რომ გამოირიცხოს გვირგვინოვანი არტერიების დაზიანება, დაგჭირდება გულის კათეტერიზაცია და კორონარული ანგიოგრაფია. შემდეგში ოპერაცია აორტული სარკვლის შეცვლის მიზნით. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო სინუსური რიტმი ფისის კონის მარცხენა ფეხის ბლოკადასთან ერთად.